ეს არის 2022 წლის 18 თებერვალი, ტეხასში ვარ, ქალაქს ჰქვია ედენი. ეს ქალაქი არის ძალიან პატარა ქალაქი, ესე დაბა უფრო ვიდრე ქალაქი. ეს ქალაქი რატო მინდა გითხრათ ამ ქალაქთან დაკავშირებით? აქ გავატარე ამერიკაში პირველი ჩემი შემოსვლიდან დაახლოებით მესამე თვე დაიწყო, როცა აქ გადმომიყვანეს ეგრეთ წოდებულ detention-ში, facility-ში, სადაც დავყავი დაახლოებით სამ თვემდე. აქ ვცხოვრობდი ამ ქალაქის ერთ-ერთ უბანში მოწყობილია დიდი facility, დიდი ციხე, სადაც თქვენმა მონამორჩილმა გაატარა სამი თვე. ეს ქალაქი სიმბოლურია ჩემთვის, ძალიან ისეთი არის. აი მარცხენა მხარეს თუ კი ჩავალთ ამ მხარეს, მაგ საჯარი დინზე ვარ, მარცხენა მხარეს დაახლოებით 200-300 მეტრში არის ის facility, სადაც გავატარე ჩემი ცხოვრების პატარა მონაკვეთი, რაც ძალიან ცუდად მახსოვს, რო გითხრათ სიმართლე, არც თუ ისე სასიამოვნო ფაქტი იყო. ნაღდად არ მინდა ეხა იმ ციხის დანახვა და ამიტომ სამწუხაროდ არც თქვენ არ განახებთ.